მოგიტყანთ დედის ტრაკი ქოცებო. ერთი რაღაც უნდა შეგახსენოთ. სახელმწიფოები რაღაც ძველი დროიდან მოდის რა. და ყველა სახელმწიფოებს ხელმძღვანელები ყავთ რა. ჭკვიანები თავის სახელმწიფოს უვლიან და თავის ხალხს და ესე შეხსენება მინდა რა ქოცოსირებო. მთავრობაში რომ მოხვალთ შენ და შენ ოჯახს კი არ უნდა მიხედო მარტო. მთავრობაში რომ მოხვალთ შენ ხალხს უნდა მიხედო და ხალხზე უნდა იმუშაო და შენი საზღვრები აკონტროლო და დაკარგული რო გაქვს რამე უნდა დაიბრუნო. და თავში რო გიტყავს ვიღაცა, იმას უნდა უთხრა, ეგ არ შეიძლება, ან დაიჭირო, ან მოაჭრა ის ხელი, რომლიცაც გიტყავს და მერე კარგად გექნება საქმე. ეს 13 წელიწადი, მე კი ვიცოდი და ლაქლაქებდი, მაგრამ ვინ მისმინა? არაო, შენო გეშლებო, თუ მეშლება. იპარავდა ყველა ფულს, იპარავდა. აფხაზეთზე და სამაჩაბლოზე ფიქრობდა ვინმე, არავინ არ ფიქრობდა. აბა, ვის აძლევდით ხმას ეს 13 წელიწადი? დაინახეთ სადმე ბათუმისნაირი აშენებული როა? ან იმ კაცს რო აბრალით ყველაფერს, იმა რაც გააკეთა იმის 10% მაინც რამე გააკეთეთ? არაფერი. გამოყლებულები ხართ. 13 წელიწადი. ცუდისკენ რო არ წასულიყო, რამე აი დავყარგეთ და როგორიც ვიყავით ისეთი დავრჩით, მაგრამ ცუდისკენ წავიდა. ამ 13 წელიწადში უკან დაიხია ქვეყანამ და ცუდისკენ წავიდა. იძაღეთ ახლა სისხლიანი 9 წელიწადი. და ითვალეთ იმათ წაღებული ფულები, სახლები, მანქანები და ოქროზოდები და ბრილიანტები და ისა. 9 მილიონიანი საათები. გამოყლებულებო. ხო აძლევდით ხმას? ეხლა კიდე იქნება არჩევნები. მიდი კიდე მიეცით იმათ ხმა. გვერდში დაუდექით, ემსახურეთ, პოლიციის ფორმები ლოგინშიც რო წვევით, მაშინაც არ გაიხადოთ, არც სამხედრო ფორმები. და ემსახურეთ თქვენი დებილი დედა მოტყანმე ქოცებო რა. რაღა უნდა თქვა, მეტი რაღა უნდა გითხრათ რა. ხო აძლევდით რამდენ არჩევნებზე ხმას? ვის აძლევდით ხმას? ხო ნახეთ ვის აძლევდით ხმას. გააგრძელეთ ეგრე. დაგეჯერებიათ ჩემთვის 2012-ში უფრო კაი იქნებოდა, მაგრამ არ დამიჯერეთ და რა გიყოთ ახლა. ეხლა შემწვარი კარტოფილი მაქვს და ვჭამ რა, აი ეგრეა რა ძმაო. გუშინ სუპი მქონდა და სუპსა ვჭამდი ძმაო და ეხლა შემწვარი კარტოფილი მაქვს და იმასა ვჭამ. ხო და თქვენ ბები თქვენისას მიირთმევთ 13 წელიწადი და ეს დებილები. ეს ნუ არ ვიცი რა, არ ვიცი რა. ოკეი. დილის ლოცვები დაიწყო საქართველოში, დათენდა და მოგიტყანთ დედის ტრაკი ხოცებო. შემდეგ არჩევნებზეც ეგრე მოიქეცით. ეგრე მოიქეცით. წაადით სულ ყველა და ჯოგი მიდით და მოაწერეთ ხელი, რომ ხმას და ტრაკს ვაძლევთ ბიძინა ივანიშვილს. ჩვენ მამას და მარჩენალს მოგიტყანთ, მამა და მარჩენალი და ბიძინა ივანიშვილი. კარგად იყავით თქვენ დედაც მოტყანმე ქოცებო რა.